სახელისუფლებო გუნდი პრეზიდენტის ვეტოს დაძლევაზე მსჯელობს დიდი ალბათობით ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებასთან დაკავშირებულ კანონზე სალომე ზურაბიშვილის ვეტო დაძლეული იქნება მართველი გუნდისთვის გაუგებარია პრეზიდენტის პოზიცია რომ თითქოს ეს კანონი ხელს უშლის ევროინტეგრაციის პროცესს. Კრებული შენიშნა შეიძლება იყოს არგუმენტი რომლის მიმართ გამოც ამ შემთხვევაში რაღაცა სამართლებრივი წინააღმდეგობა იარსებებდა მაგალითად მიღებულ კანონთან დაკავშირებით. ასეთი არგუმენტი პრეზიდენტის მხრიდან სამწუხაროდ წარმოდგენილი არ არის. ყოველ შემთხვევაში დოკუმენტში, რომელსაც მე გავეცანი, იქ წარმოდგენილი რაიმე ისეთი არგუმენტაცია, რომელ არგუმენტზე დაყრდნობითაც ჩვენ შეგვეძლოთ ესაუბრა ამ კანონის მაგალითად რომელიმე სტანდარტთან შეუსაბამობაზე და ასე შემდეგ. Ასეთი ამოკითხული ვერ იქნა. Იყო აღნიშნა მხოლოდ პოლიტიკურ მიზანშეწონილობაზე და ისიც იმ თვალსაზრისით, რომ არც თუ არგუმენტირებულად, რომ ეს შეიძლება იყოს ხელისშემშლელი ფაქტორი ევროინტეგრაციის გზაზე. Თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის დამაჯერებელი, ახსნილი და დასაბუთებული. პრეზიდენტმა თავად განმარტა, რომ მას არ აქვს სამართლებრივი შენიშვნები და ეს არის პოლიტიკური ჟესტი და რომ წავიკითხეთ, იქ ნამდვილად არ არის არანაირი სამართლებრივი შენიშვნები, უბრალოდ წერია, რომ ეს კანონპროექტი არ უნდა იქნეს მიღებული, იმიტომ რომ არის პოლიტიკური პროცესი დღეს ასეთი. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ რეგლამენტის შესაბამისად ჩვენ ვიმსჯელებთ ამ ეგრეთ წოდებულ სამართლებრივ შენიშვნებთან დაკავშირებით და დიდი ალბათობით ეს ვეტო დაიძლევა უბრალოდ იმიტომ, რომ სამსჯელოც არაფერია, რადგანაც სამართლებრივი შენიშვნები თუ არ არის, იქ ვერც ვიმსჯელებთ სამართლებრივ შენიშვნებთან დაკავშირებით. გამორიცხულია ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა ვეტოს დაძლევის პროცედურაში. Კანონი, რომელსაც პრეზიდენტმა დაადო ვეტო, დაადო იმიტომ, რომ ზედმეტი ჩარევისაგან, პირად ცხოვრებისში ზედმეტი ჩარევისაგან დაიცვას მოქალაქე და ადამიანი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვეტოს დაძლევაში გადაწყვეტილებას არ დავეხმარებით. ქართული ოცნების ვეტოს დაძლევაში მივიღებ თუ არა მონაწილეობას, ისედაც ხადია, მეგონი საინტერესო იქნება ქართული ოცნებიდან ახლა წამოსული დეპუტატები მიიღებენ თუ არა ვეტოს დაძლევაში მონაწილეობას. ჩემი პასუხი ხო ისედაც ხადია, ის საინტერესო. და არ მივიღებ ვეტოს დაძლევაში მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნები წინააღმდეგები და კარგია. აქ არის პოზიციაზე უბრალოდ ლაპარაკ გასაგებია, რომ ქართული ოცნებას აქ იმდენი ხმა რომ პრეზიდენტის ვეტო დაძლიონ ხოლმე, მაგრამ აქ არის იმაზე საუბარი და კარგია, რომ პრეზიდენტი ამბობს, რომ გაფაციცდება და წლის ბოლომდე, სანამ ჩვენი ევროპული ბედი გაირკვევა, მანამდე ერთგვარად პოლიტიკურ ფორმაში ამყოფებს ვეტოს დადებით ქართულ ოცნებას, რომ ვეტო რა არის, ეს არის ინსტრუმენტი ამ რეალობაში, რა არის ვეტო, რომელზეც უფრო მეტი მსჯელობა იქნება, მეტი დისკუსია იქნება და ქართულ ოცნებას მოუწევს უფრო მეტი სიფრთხილით რაღაც საკითხების გატანა და არის არა ისე ჰარი ჰარალოზე, როგორც მაგალითად ეს მოსმენების საკითხი გავით. სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები პროფკავშირებთან ერთად მთავრობის კანცელარიასთან აქციას მართავენ, ექიმები, ექთნები და მძღოლები ხელფასების მატებასთან ერთად ღირსეულ სამუშაო პირობებს ითხოვენ, როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ გასულ კვირებში ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან გამართულ შეხვედრაზე, შეთანხმებას ვერ მიაღწიეს, რის შემდეგაც აქციების გაგრძელების გადაწყვეტილება მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე მიიღეს. მათი თქმით, ერთი თვეა მოეხსნათ დანამატი, რომელსაც სახელმწიფო COVID პროგრამის გათვალისწინებით გასცემდა გამოძახების სტატისტიკა კი არ შეცვლილა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები ამ მოთხოვნებით საპროტესტო აქციებს თვეზე მეტია პერიოდულად სხვადასხვა უწყებებთან მართავენ. ვითხოვთ ერთადერთ ჩვენს ღირსეულ და ადეკვატურ ანაზღაურებას ჩვენი შრომისთვის, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ ქალაქის მასშტაბით. ეს არის უდიდესი შრომა, ფიზიკური, გონებრივი, უდიდესი დატვირთვა. ფაქტიურად, რისულაც მოგვიხსნეს ეს დანამატები, მდგომარეობა ისევ ისეა ქალაქში და მთელ მსოფლიოშიც პანდემიის სახელწოდებით გრძელდება ეს ვირუსი. არის ახალი ტალღის მოლოდინი და ამიტომ ჩვენი პროტესტი არის უწყვეტი. ველიც ადეკვატურ რეაქციას ჩვენს მოთხოვნაზე, რომ მოგვემატოს. საუბარი იყო ადრე ამ ეხლა ვინც არის დირექტორი, იმის წინ ვინც იყო დირექტორი, დაპირებული იყო, რომ COVID დანამატი ახალწლამდე, წლის ბოლომდე მოგვეცემოდა და შემდეგ ეს დანამატი ხელფასის სახით ჩაჯდებოდა. აბსოლუტურად ტყუილი გამოდგა. საქართველოში განახლებადი ენერგიის ინვესტიციების შესახებ კონფერენცია გაიმართა. ენერგეტიკულ სექტორში ჩართულ მხარეებს შესაძლებლობა მიეცათ ურთიერთობები გაამყარონ სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან განახლებადი ენერგიის ინვესტიციების გაზრდის მიზნით. კონფერენციაზე ყურადღება დაეთმო განახლებადი ენერგიის წყაროებში ინვესტიციების წახალისების მნიშვნელობას კლიმატის, ასევე საქართველოს ენერგეტიკული დამოუკიდებლობისა და ეკონომიკური სტაბილურობის გრძელვადიანი მიზნების დაცვას. კელი დეგნანმა ევროკომისიის 12 პუნქტიან რეკომენდაციებზეც ისაუბრა.
ჩვენ გვინახავს რომ მთავრობა შეუძლია მიიღოს კანონები დაჩქარებული წესით, მაგალითად როგორც ნახეთ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის დახურვა, ასევე სხვადასხვა კანონების მიღება დაჩქარებული წესით. ქართულ ხალხს აქვს სურვილი ამ ცვლილებების და არსებობს მზაობა ამისათვის. ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის საქართველოს დაეხმაროს ნებისმიერი კუთხით ამ რეფორმების განხორციელებაში. ყველამ კარგად უნდა გაცნობიეროს, რომ შემდეგი 6 თვე ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა და არ არის დასაკარგი დრო. მე ვიცი რომ ქართულ მოსახლეობას, სამოქალაქო საზოგადოებას და ბევრს მთავრობაში სურს ამ რეფორმების განხორციელება. Saiam da საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2021 წელს იურისტებისა და სამოქალაქო აქტივისტების შესაძლო უკანონო ფარული მოსმენა მიყურადების საქმეზე ევროპულ სასამართლოში საჩივარი წარადგინეს ცნობისთვის. 2021 წლის აგვისტოსა და სექტემბერში მედია საშუალებების მიერ გავრცელდა ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ სავარაუდოდ მასშტაბური უკანონო ფარული მოსმენის შესახებ, სადაც აღწერილია იურისტების, სამოქალაქო აქტივისტების, ჟურნალისტებისა და სხვა პირების პირადი კომუნიკაციები. იურისტების განცხადებით სახელმწიფო საარაქს სავარაუდოდ შაულის გამოძიების სურვილი სწორედ ამ და სხვა მიზეზთა გამო მათ საჩივრების ევროპულ სასამართლოში გაგზავნა გადაწყვიტეს. Გაიგზავნა საჩივრები სამოქალაქო აქტივისტების, ასე იურისტებთან დაკავშირებით, ჩვენი საიას და საერთაშორისო გამჭვირვალობის მომზადებული საჩივრები, რომლებიც შეეხება აქტივისტების უკანონო ფარულ მოსმენებსა და მიყურადებებს. Ამ საქმეებში ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ეს ადამიანები იყვნენ ასევე მსხვერპლი იმ მასშტაბური ფარული მოსმენებისა, რომლებიც უკანონოდ მიმდინარეობდა მათთან დაკავშირებით და გამოქვეყნა იმ ათასობით ხალხთან ერთად, რომელიც ჩვენ გასულ წელს ვიხილეთ. Ამ საქმეებზე ჩვენ ნახეთ, რომ გამოძიება არის არაეფექტური. სამწუხაროდ, აი ამ არაეფექტურობის გამო ჩვენ მიუმართეთ სტრასბურგის სასამართლოს. ჩვენი მიზანია ფარული მოსმენა მიყურადების შედეგად დაზარალებული პირების ხმა გავაჟღეროთ სტრასბურგის სასამართლოში, თუმცა ეს არ ეხება მხოლოდ იმ ადამიანებს, რომელთა ინტერესებსაც ჩვენ ვიცავთ სასამართლოში, არამედ ფარული მოსმენა მიყურადების კანონმდებლობა ეხება თითოეულ ჩვენგანს. მადრიდში მიმდინარე სამი ცეხმაურებიან ქართულ პოლიტიკურ სპექტრშიც ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ალიანსის მხრიდან სამიძე საქართველოს მიწევა კიდევ ერთი დასტურია, რომ ნატო საქართველოს ღირსეულ მოკავშირედ და პარტნიორად თვლის. ოპოზიციაში კი იმეც გამოთქვამენ, რომ ღია კარის პოლიტიკა კვლავ აქტუალური იქნება და ქვეყანა დახმარების ახალ პაკეტს მიიღებს. Მნიშვნელოვანი ხარდაჭერა იქნება, როგორც ვაცხობთ, ვინაიდან უკრაინაში განვითარებული მოვლენების შემდეგ საქართველო ხდება ერთ-ერთი ძირითადი ყურადღების ობიექტი ნატოს ქვეყნებიდან მრავალმხრივი დახმარება, მათ შორის სოფლის კიბერუსაფრთხოების კუთხით და ასე შემდეგ, და იყო განცხადება გაკეთებული და იმედია, რომ კიდევ უფრო გაზრდილდება ნატოს ხარდაჭერა საქართველოსთან. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ღიად და აშკარად საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება თავად უპირისპირდება ნატოში გაწევრიანების ამოცანის განხორციელებას, ნატოს მხრიდან თანამშრომლობის სურვილი და გაღრმავების, ასე ვთქვათ, ამ თანამშრომლობის გაღრმავების სურვილი ვფიქრობ, დაფიქსირდა და დაფიქსირდება სამიცეც, რაც არის კიდევ ერთი შესაძლებლობა ქართველი ხალხისთვის და შესაბამისად, როდესაც ხელისუფლებაც გვეყოლება ისეთი, რომელსაც იგივე ამოცანები აქვს, რაც ქართველ ხალხს და ნატოს, ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში უფრო სწრაფი პროგრესის იმედი შეიძლება ქონდეს. ნატოს სამიტი არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი დღეს, როდესაც რუსეთი აგრესიულობას აწარმოებს უკრაინის წინააღმდეგ და საფრთხეს უქმნის ნატოს წევრებს. შესაბამისად, მე მაქვს მოლოდინი, რომ ღია კარის პოლიტიკა, რომელსაც რუსეთი ესე ღია და საჯაროდ ეწინააღმდეგებოდა, იქნება კვლავ გამეორებული საქართველოსთვის. იქნება შესაბამისი დახმარების ახალი პაკეტი საქართველოსთვის მინიჭებული თავდაც შესაძლებლობის გასაძლიერებლად, რამდენადაც ნატო აღიარებს, რომ საქართველოს არის საფრთხის ქვეშ რუსეთის აგრესიის კუთხით. მოგეხსენებათ საქართველოსთვის, მოლდოვასა და ბოსნია-ჰერცეგოვინასთვის განიხილება სპეციალური მხარდაჭერის პაკეტები. ის, რომ საქართველოს მხრიდან პრემიერ-მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი არიან წარმოდგენილები და მიწვეულები, ამითი ხაზი ესმევა როგორც საქართველოს მხრიდან პრიორიტეტის და იმ მნიშვნელობას, რაც სამიტიდან იქნება შედეგების თვალსაზრისით, ასევე ნატოს მხრიდან პირადი მიწვევა იყო საქართველოსადმი კიდევ უფრო მეტი ყურადღების დათმობა. რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ თურქეთის, ფინეთისა და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა ხელი მოაწერეს სამხრივ შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც თურქეთი ამ ორი ქვეყნის ალიანსში გაწევრიანებას მხარს დაუჭერს. თურქეთის, ფინეთისა და შვედეთის მიერ ხელმოწერილი მემორანდუმი 11 პუნქტს მოიცავს. ერთი პუნქტი შვედეთსა და ფინეთს ავალდებულებს სრულად ითანამშრომლონ თურქეთთან ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში, რაც ასევე გულისხმობს სადაზვერვო ინფორმაციის გაცვლას ამის შესახებ. თურქული მედია წერს,
Reuters medis ცნობით, ასევე შვედეთი და ფინეთი ვალდებული იქნებიან წინააღმდეგობა გაუწიონ ქურთების მუშათა პარტიას, რომელიც თურქეთისა და ევროკავშირის მიერ ტერორისტულ ორგანიზაციად აღიარებული. Ცნობილი გახდა, რომ Sozar Subari, Mihail Qavelashvili და Dimitri Khundadze პარტია ქართულოცნებას ტოვებენ. Ქართულოცნებას საპარლამენტო უმრავლესობის რიგებიდან Sozar Subaris, Dimitri Khundadzisa და Mihail Qavelashvilis წასვლის შემდეგ კომიტეტების თავმჯდომარეების თანამდებობაზე მათი ჩანაცვლება მოუწევს. Მეათე მოწვევის პარლამენტში Sozar Subari თვითმართველობის კომიტეტს ხელმძღვანელობს, Dimitri Khundadze ჯანდაცვის, ხოლო Mihail Qavelashvili სპორტის კომიტეტს. Sebastian, mis liderul, titlul Certa, ce-n arbitrari, ghirebule, biti, conflicti, argoax, absolut, acolo s-a căci tahte bit, acolo erci ver tahte bit. Radozit, unda iknas, mi-o debuli, informația s-a zugat de obisnă. Ce s-a zugat de obisnă? Arasul pasonat, arasul copila, dar este informirebuli, imnișul van s-a căci, dacă au șirit, da, ce s-a picrop, acolo zi actualuria, da, pida, pe ruca, și deba, kvetni s-a da, s-a zugat de obisnă, hvalidel dres. Urtule si, periodit gasa cartulusti, nașe, ertis hriu. Aris, განუცხადებელი მცდელობები, რომ საქართველოს იყოს ომში ჩართული, მეორეს უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება, საქართველოს ისტორიული ოცნების ასრულება, ეს არის ევროკავშირში გაწევრიანება და საკმარისია ერთი თოფი გავარდეს, რომ უკან დარჩება ყველანაირი ჩვენი ოცნება. ომში ჩართვის მცდელობები იყო მეორე და თქვენ ეს არაერთი განცხადება მოგისმენიათ, მოგისმენიათ დანილოვის განცხადება, მოგისმენიათ არახამის განცხადება და არაერთი ევროპელი პოლიტიკოსის განცხადებაც, რომლებიც პირდაპირ თუ ირიდბათ ამას ეთხოვდნენ. ის რაც გვაქვს რისებში მეტი ინფორმაცია ჩვენ თვით რომ ეს მეტი დოზით უნდა მიეწოდებოდეს არსებულ სიტუაციასთან, ხო, ძალიანად გლობალურ პროცესთან, ომთან უკრაინაში, არსებულ მდგომარეობასთან, ამ ევროკავშირთან დამოკიდებულებაში, ამ 12 პუნქტთან, ამ ოპოზიციის მდგომარეობასთან დიპლომატიური შეიძლება თემა არის, რომ რაღაცები არ ითქმება, მაგრამ ჩვენ თვით რომ აუცილებელია ვალდებული ვართ რომ ეს გზავნილი ასე ვთქვათ, გაუგზავნოთ ჩვენ საზოგადოებას. Ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში საპარლამენტო უმრავლესობის ხდომა გაიმართა, როგორც პარტიის პრესსამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციაში აღნიშნული უმრავლესობის წევრებმა საგაზაფხულო სესია შეაჯამეს, საუბარი შეეხო აქტუალურ პოლიტიკურ საკითხებს, კერძოდ მოსმენების შესახებ კანონპროექტზე, პრეზიდენტის ვეტოს და ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულებას. აღნიშნულთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში პარტიის პოლიტიკური საბჭო იმსჯელებს და დეტალურად გაიწერება რეკომენდაციების შესრულების ვადები, პასუხისმგებელი უწყებები და სუბიექტები. მარი თემები, რომელშიც ჩვენ ვერ თანხმდებით ვერანაირად ევროპარლამენტის რეზოლუციასთან. მათ მიაჩნიათ, რომ ამ შეუთანხმებლობის მიზეზებზე გაცილებით მეტი უნდა ელაპარაკონ. დეპოლარიზაციის თემასთან დაკავშირებითაც ჩვენ გარკვეული ასთა სხვადასხვაობა ჰქონდა. გასაკვირველია, არავითარი ნიშანი არ არსებობს იმისა, რომ დეპოლარიზაცია უნდა ჩვენ ოპონენტებს, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი მხრიდან ყველაფერი. მათ მიაჩნიათ, რომ ეს უკვე გარკვეულ სტრატეგიას, გარკვეულ ტენდენციას წარმოადგენს, რომელიც საქართველოს ინტერესებს უპირისპირდება. არანაირი მსგავსი სიმპტომი, რასაც თქვენ მეკითხებით, რომ ვინმე შეიძლება შეემატოს ამ ჯგუფს, არ ყოფილა, უმრავლესობას დაშლა არ იმუქრება. ისინი ამბობენ, რომ რომელი არათუ უმრავლესობას, რომელიმე გადაწყვეტილებას, რომ საფრთხე შეექმნას უმრავლესობისას, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას ხარს დაუჭირთ, იმიტომ რომ სხვა საკამათო თემა მათ ჩვენთან არ აქვთ. ისინი თვითონ აფიქსირებენ ამას, რომ სხვა გადაწყვეტილებებში მიუყვებით უმრავლესობას ბოლომდე. ქართული ოცნების ძველი სახეების უცებ ადგომა და პარტიის წინააღმდეგ წასვლა ცოტა მეუცნაურება განაცხადა ოპოზიციონერმა დეპუტატმა ჰერმან საბომ შეაფასა Sozar Subaris, Mihail Qavelashvilisა და Dimitri Khundadzis მიერ პარტია ქართული ოცნების დატოვების გადაწყვეტილება. ეს ხალხი არის შემჩნეული იაფასიან სპექტაკლებში, შესაბამისად მათი გულწრფელობის რა თქმა უნდა არავის არ ჯერა. თუმცა ამ იაფასიან სპექტაკლის დადგმა, რადგან დაჭირდა ქართული ოცნებას, ნიშნავს იმას, რომ მათ უჭირთ და ისინი ხედავენ რეალურ საფრთხეს, რომ დაკარგონ ძალაუფლება. Ეს ხალხი არის უპრინციპო ხალხი და ჩვენ არ გვჯერა, რომ რაიმე პრინციპის გამო დატოვეს ქართული ოცნება, თუ რაიმის გამო დატოვეს, ეს არის ის, რომ თითქოს ერთი შეხედვით პასუხისგებლობა არის დონ ქართული ოცნებას თავიანთ არასწორმხედველებზე, რომლის ჩადენასაც ისინი აპირებენ. ბუნებრივია, რომ ახლა ამას მოყვება პარტიაში საკმაოდ დიდი არეულობა და მასობრივი გადინება ამ პარტიიდან ადამიანებისა. ჩვენ ამას მეფიქრობ ძალიან დიდი ხანია, ძალიან ბუნებრივად მოვლოდით და ახლა უკვე ვხედავთ პირველ რაუნდს ასეთი გადინებისა. ქართული ოცნება არის დაშლის პირას სრულიად ლეგიტიმურად, რადგანაც მათ დააღალატეს ყველაზე მთავარი და ფუნდამენტური კურსი, რომელიც საქართველოში პროდასავლელ პოლიტიკოს შეფასება გააჩნდეს. ჩემი შეფასება არის ესეთი, რომ ეს ნიშნავს, რომ
cartul ucneba, alt impos, este tipis, ragat sa parlamentul, grupi șekna, romelici sau brevsimaze, romelici sau bari morideba, cobachite stam, dinarate, sa ies halhi ihnebe, rat morideba, cobachite stam, dinarate, sa ia masit uise, halhi da, masila bar. Tu, gegma ta actistro, tehnicul a dașal în tauroba, umbraul se va dașal de amit ca moiți în taurobis, tasla da, setcat am esi, hoscan muhtua, crezisis, tanise tiro, tauroba, gadat geba, magram, tanisero, oposis, da, zahilzek, iar arame tuiton, tehnicul a. Tu ești ce gmea, tu mașina auzilevă, tu nahaut kideți, asplas, cartul ești nevescan. Tu ești armohta. Mașina ucoi baton am sameulzea, rom martla realuri mizeze, mohnenim, tu mașina gamutul martla realuri mizeze, condat asplas. Ucraina și intențiuri brzole, bigrzel de bamigolaev și dilit mohtar zliera pet kebasoria, damian sicot sclem scorpul, rusul mazale, mama al sartulian sa tshorebeli corpusi, da bombe șem tchovișe de gadacerilia sami adamiani. Rusetis mier, kalak Lisichansk se ganhorțele buli saraket odart, mai bine de gaterva, adamiani dai hupa da șave bulia odsta sami. Zlieri hanzari moqa rusulit zalebis tau dasmas, kalak Kharkov se gasulit ghegamis ganmolobashi, Kharkov solkshi moqlulia, orim shidobiani mokalakem zimet da șave bulia ekusi. Ukrainis prezident Volodymyr Zelenskim gairos ushishroebis sabchos mimarta Ukrainis prezidenti mouzodebs gairos rusetis mier, Kremenchuk se ganhorțele buli tau dasma teroristul akt. Aceea pasosta da sa jos agresori kweqana. Samtsuharot dres gairos araqs terroristi sakhmtsipos iuridiuli gasazgvreba, magram aseto ise saqiro am statusis uzrunoqopa iuridiulat rata daisajos terroristi sakhmtsipo. Tavazobt rom gaketdes ganchadeba da miregul iknes gadatsqetileba rom es terroristuli akti iqo. Gairos tsesdeba moitsavs valdebulebas romelits gulisxvobs mshvidobis mkhardacheras. Pirdapir aris natkvami rom tsevri sakhmtsipo romelits am printsips argvebs shesazloa generaluri asambleidan da ushishroebis sabchodan gairitsqos. Miuxedavad imisa rom ruseti argvebs saertashorisos samartslebriv tsesriks, mas jer kidev ar ugia pasuxi saertashoriso doneze. Didi odenobit sxvisi kutnili tankhis taghliturat dauphlebis mtsdelobis faktze samartal damtselebma erti piri daakaves gamodziebis informatsiit, braldebulma ert-erti piri daarzmuna rom $5000 sanatslot mas sajaro samsakhulshi magal tanamdebobaze daasakmebda misi aqvana tankhis gadatsemis dros mokhta daakavebul tskhankhrtslivi patimroba emukhreba. Მოძიებით დადგინდა რომ ბრალდებული დაუკავშირდა ერთ-ერთ პირს და დაარწმუნა იგი რომ თანხის სანაცვლოდ დაასაქმებდა მას საჯარო სამსახურში მაღალ თანამდებობაზე. აღნიშნული დანაშაულებრივი განზრახვით ბრალდებულმა მოქალაქეს გამოართვა $5000, რა დროსაც საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ მოხდა მისი დაკავება. ბრალდებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. Ucraina და Ruset მოწყობები კიდევ ერთხელ გაცვალეს ამის შესახებ მიკოლაევის საოლქო სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იტყობინება ვიტალი კიმის ინფორმაციით უკრაინა 16 მებრძოლი და ერთი სამოქალაქო პირი დაიბრუნა სანაცვლოდ კი რუსეთს 15 სამხედრო გადასცეს გათავისუფლებული უკრაინელი მებრძოლებიდან რამდენიმე დაჭრილია და ჰოსპიტალიზაცია ესაჭიროება შერგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა თეა ახლედიანმა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან კელი დეგნანთან შეხვედრა გამართა სახელმწიფო მინისტრმა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს ინფორმაცია მიაწოდა შერიგებისა და ჩართულობის სახელმწიფო პოლიტიკის სტრატეგიული გადახედვის მიმდინარეობაზე მხარეებმა განიხილეს პროცესის პრიორიტეტული მიმართულებები და სამომავლო ხედვარაც შეხვედრის მთავარ მიზანს წარმოადგენდა. Საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს ქალბატონი კელი დეგნანს, რომელთანაც სახელმწიფო მინისტრის აპარატის კომპეტენციაში შემავალი ორივე მიმართულებით მჭიდრო თანამშრომლობა და პარტნიორობა გვაკავშირებს, გავაცანით შერგების პოლიტიკის სტრატეგიული გადახედვის პროცესი, მის ფარგლებში შემუშავებული ხედვები, მიდგომები, პრიორიტეტები, რაც არსებულ რეალობას და კონფლიქტით დაზარალებული ადამიანების საჭიროებებს დაეფუძნება. Საქართველოში მშვიდობის კორპუსის ახალი ოფისი გაიხსნა ღონისძიებას განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოადგილესთან ერთად დაესწრო განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და მშვიდობის კორპუსის საქართველოს შორის თანამშრომლობის ფარგლებში 2018-2020 წლებში სასწავლო წლის განმავლობაში ინგლისური ენის მოხალისე 85-მდე პედაგოგი საქართველოს 11 რეგიონის საჯარო სკოლებში მსახურობდა ისინი მოსწავლეებთან მუშაობდნენ და ინგლისური ენის ადგილობრივ პედაგოგებს პროფესიული მიზნების მიღწევაში ეხმარებოდნენ.
Sazai Movitarebași, Gauxenit, Americii Mșuidobis Corpusis, Ahali Office, Tbilisi, Rogos Mugexenebat, Mșuidobis Corpus, Salian Didi Roliaps, Șetanili, Cueni Sagamana Trebu Sistemis, Carmitarebași, Tameminda, Mșuidobis Corpusis, Titel Muhamises, Mivuloțo, Ahali Office, Gaxna, Cuenskoganaș. Celsim Shuidobis Corpusi, Sakartveloshi daarsebis 20 tsilis iubiles aghnishnavs. Amastan 2022 tsels Amerikis Shertebuli Shtatebisa da Sakartvelos diplomatiuri urtiertobebis aghdgenidan 30 tseli shesrulda. Soret am ori umnishnalovanesi tarighis aghnishnva chveni kveqnebis zlier partnerobaze miutitebs. Chven zalian amaqebi vart rom dges gavxsenit shenoba. Deltsat nakhoris ganmalobashi pandemiis gamo samtsukharot chven Sakartveloshi ar qoda მოხალისები დღეს ჩვენ გავხსენით ახალი ოფისი და გვაქვს არაჩვეულებრივი სიახლეები ჩვენი კოლეგების ვაშინგტონის მშვიდობის კორპუსის წარმომადგენლებისგან რომ ჩვენ 2023 წლის თებერვალში დავაბრუნებთ მოხალისებს საქართველოში ქართულ ხალხთან ქართულ სოფლებსა და საკლასო ოთახებში ჩემთვის დიდი პატივია რომ დღეს ვიმყოფები მშვიდობის კორპუსის საქართველოს ახალი ოფისის გახსნის ღონისძიებაზე ასევე ძალიან მოხარული ვარ რომ თებერვალში ჩვენი მოხალისები ამ ქვეყანაში დაბრუნდებიან მშვიდობის კორპუსი საქართველოში არის Programa რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ხორციელდება. Ჩვენს პარტნიორებთან, მათ შორის განათლების სამინისტროსა და იმ სკოლებთან ურთიერთთაამშრომლობა, სადაც ჩვენი მოხალისეები მუშაობენ, არის შესანიშნავი მაგალითი იმისა, თუ როგორ მუშაობენ ჩვენი ქვეყნები ერთობლივი ძალისხმევით. Შინაგან საქმეთა სამინისტროს, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის და ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა თბილისსა და შიდა ქართლში ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ნარკოდანაშაულისთვის 7 პირი დააკავეს, მათ შორის 3 ნარკორეალიზატორია. Evas Gabriadze დღეს 86 წელი შეუსრულდებოდა ქართული თეატრისა და კინოს გენიალური რეჟისორის მხატვრის მწერლისა და მოქანდაკის ხსოვნა საკრებულოს თავმჯდომარემ და წევრებმა პატივი მთაწმინდის პანთეონში მიაგეს. გიორგი ტყემალაძის თქმით მიღებულია გადაწყვეტილება უახლოეს პერიოდში თბილისის ერთ-ერთ ქუჩას რეზო გაბრიაძის სახელი მიენიჭოს. მისმა შემოქმედებამ რა თქმა უნდა წარუშლელი კვალი დატოვა ქართულ კინემატოგრაფიაში, თეატრში. Literatura, ფერწერა, რა თქმა უნდა, ფასდაუდებელია მისი ღვაწლი და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვაცნობო საზოგადოებას, რომ თბილისის ერთ-ერთ ქუჩას მიენიჭება რეზო გაბრიაძის სახელი. მთაწმინდის პანთეონში, სადაც ის არის დაკრძალული, გამოვხატეთ ჩვენი მადლიერება და პატივისცემა მისი სახელის მიმართ და მისი დიდი ღვაწლის დასაფასებლად. Romșii mimdinare Berznul Roma ulist ilit moci daveta Europis Octslam delta campionat Zetornike Mikeladzem Verzlis medali Moipova finalam de ahal gazrda moci davem Albanel Belgiel da Germanel Metokeps ajoba gadam scot ce fedrașiki Moldovel sportsmen Tanda Marțhadres Europis campionobistus Sami Cartoli Ibrtris za Dimitri Hachidze Nicolas Proladze da Achiko Bolkhadze. Საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები რიგაში უკრაინის ნაკრებთან სათამაშოდ გაემგზავრა. წასვლამდე გუნდმა გუშინ თბილისის სპორტის სასახლეში ბოლო ვარჯიში გამართა, რის შემდეგაც მთავარმა მწვრთნელმა ილიას დუროსმა 13-კაციანი შემადგენლობა დაასახელა. სანდრო მამუკელაშვილის სახით ნაკრებს ერთადერთი დანაკლისი აქვს, რომელსაც Milwaukee Bucks-თან NBA-ის საზაფხულო ლიგაში თამაშის ვალდებულება აქვს. უკრაინა საქართველოს შეხვედრა პარასკევს 1 ივლისს თბილისის დროით 20 საათზე დაიწყება. გამზადებელი ეტაპი გავიარეთ. დავამუშავეთ სხვადასხვა კომბინაციები და უკვე ვიცით მეტოქეს რა ტაქტიკას დაუპირისპირეთ. უკრაინა საკმაოდ ძლიერი გუნდი ყავს და მათთან მოსაგებად დიდი ბრძოლა დაგვჭირდება. მოთამაშეები მზად არიან და მორიგი გამარჯვებისთვის მაქსიმუმს გავაკეთებთ. იქნება გამდინარე ცოტა წააგეჩვენეთთან თამაში, ალბათ რევანში საგებაც unda tot când ai mai tăiat torcele bine bine, mătăm așa alături de lebi, ne liuiti tot, zânei care încă nu le caut, tân la tuielia, la tuiești am așaort, bolșemat gravit mău, albat mat xad să cerat, aserom zân să încerc să mășoare. Zânei care gigant scobi tort, pirolicși, cam te obișnui la scoală care gata să nu obstaus, spăvariaris, eha gox tân nu ani tămășe bine, guzli a pirolat istorieș moctet. Soplioze, dar eu nu știu oni tamași golițe în Ucraina stan. Este rot că am jucat pis finali a istamași. Vins gawa, de tu pirata se va ikneba șem de getabze, amitom zalien serios lotut gabit pala tamași.